არ გინდა ეგ ძალიან აწევა იმზე მოთას ტრუბლო დაიწყო. აჰა. ეგ მოიცვა. მე ვდებოდი დღეს. მაგრამ ვერ მოვედი. ცოტა ნესტიანი არ ჩართა ჯერ. ცოტა ნესტიანი მაქვს თორემ აქ არა მგონია რომ შემცივდეს და გავცივდე. ეს მეცნობს ხო? დილას ვაპირებდით ვიდეოს გადაღებას, მე ვერ გადავიღეთ და გამოვიდა რომ ვერ გადავიღეთ. რა არის? კაიგე მომშრალე მე. რაღაც დადიხ. ისქე. მოკლედ ისე გამოვიდა რომ ვეღარ გადავიღეთ რა. ნინოს თქვა რომ ჩემთვისაც გადაიღეო, ჩემი კითხვებზე პასუხიო და მე არ ვიყავი სახში. ხან მოვედი. საკმაოდ რაღაცნაირად. მაგრამ არ მინდა რომ გავუტეხო. და დაწერა რამდენიმე კითხვა. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 ცალი კითხვა. ბარბარემ დაუწერა ნინოს კითხვები, ვიდეო უნდა გადაგვეღოვითო დილას ნინოს პასუხებით, მაგრამ ვერ გადავიღეთ, იმიტომ რომ ბარბარეს კითხვები ნინოსთვის ცოტა ისეთი იყო, რაი ვერ გადმოსცემდა რის თქმაც უნდოდა რა, სატესტოდ 1-2 კითხვა ისქენ და სისულელე იქნებოდა მაგაზე გადაღება, იმიტომ რომ არაკომფორტულად გრძნობდა ნინო თავს, ამიტომ არ გადავიღეთ. ხო და ეხლა მე გადავიღებ ნინოს თხოვნით, იმიტომ რომ უნდოდა რომ ამის კითხვებსაც მეპასუხა. რამ სიგრძე ქაღალდია და სად არის შიგნით? როგორ ეთყობა რომ ის არის? როგორ ეთყობა რომ აბუეტია? რომელი სპორტი გიყვარს და რატომ? ხო იცის რომ ფეხბურთი მიყვარს. მიყვარს ფეხბურთი. თამაშობდი კიდეც. მიყვარს ჩოგბურთი, არასდროს არ ვითამაშია, მაგრამ სამაგიეროდ თამაშობდი საკმაოდ კარგად მაგიდის ტენისს, ასევე ძახითხოვდი, მაგის ჩოგბურთს. მიყვარდა იმის თამაში. ბადეროა გაბმული. აიმე. ბილობილი გამახსენდება და გეტყვით. ბურთს რო აგდებენ ბადეროა გაბმული და რომ უნდა გადააგდო. ეკა ხო ეხლა დაწვრებული ვარ, ბევრი ამბობთ, მაგრამ ისა არ მესმის. ამიტომ როდესაც გამახსენდა. გეტყვით, ან თქვენ პასუხს დავუგულებ. კიდე რა მიყვარს? რა სპორტი მიყვარს? სხვები ისე არაფერი. ზოგადად მიყვარს ის მიყვარს ხოლმე მხატვრული ტანვარჯიშის რაღაცებს ყურება. მონაწილეობის მიღება იმეებში, რაც გითხარით. ეს ორჯერ წევია თუ ის სხვა იყო? რომელი სპორტი გიყვარს და რატომ? ხო ეწერია და აქ წერია რომელი სპორტი არ გიყვარს და რატომ? ხო, არ მიყვარს ჭიდაობა.
არ მივიღებ მონაწილეობას. არ მიყვარს აი ესეთი სპორტი, რომელიც აღნაგობას, ზრდას და ეგეთ რაღაცებს უშლის ხელს და რაღაცა რა ესეთები რო ხდებიან რა, არ მომწონს ვიზუალურად, არ მომწონს კლავჭიდი, როდესაც ერთი ხელი უფრო მეტად და რაღაცა ის ანუ ვიზუალურობას რაც უკარგავს ადამიანს, ეგეთი სპორტი არ მომწონს. კალათბურთისკენ. რომელი წელიწადის დრო გიყვარს? შემოდგომა, მაგრამ გაზაფხული არის ჩემი. თავის წვიმებით, თავისი ცივები და თავისი ყველაფრით. რომელი გირჩევნია, რომ ხატავ თუ ქვებით აწყობ ნახატსო? ორივე. მაგრამ ყველაზე კარგია, როდესაც ხატავ და თან ამ ნახატს აწყობ ქვებით. ანუ ორივე ტექნიკას რო იყენებ. საყვარელი კინო ან მულტფილმი რომელია? მოხვედი ნინო. საყვარელი კინო დღესდღეობით, რომელიც შემიძლია გავარჩიო, გამოვარჩიო სხვებისგან და აი ყოველ დღე რო გადიოდეს, ყოველ დღე ვყურებ, ეს არის ქართულებიდან დავიწყებ, ეს არის აბეზარა. მოდი დაწერ. ჩაწექი საწოლში თორე შეგცივდება, მოდი ამებს გადავდებ და მიდება ადექი. აბეზარა, რომელიც არ ვიცი ძალიან მაგრად მიყვარს, აი უსომოდ მიყვარს, ეს არ ვიცი რატომ, მაგრამ ძალიან მიყვარს. მიყვარს ეს სხვადასხვა ქართული ფილმები, მაგრამ აი ამ ერთ ფილმს ძალიან გამოვარჩევდი. ეხლა რაც შეეხება უცხოურ ფილმებს. კარგად დაიბარე. ესეც ზემოთ აწირო. რას იღებ, რა მოგაწოდო? ეს? მაგაშინ დასათამაშოები. ეს ხარ მაშინ. დაწექი ბეჭებს დაიბარე. მოისუნე ხარო ტელეფონი გაჩერდეს ერთ ადგილას რა. მომეცით გადაეკდავდო. თუ უცხოურებიდან მიყვარს ეშმაკსაც ვიაბრადა. ძალიან მიყვარს. და არის მინისერიალები, რომელიც მიყვარს, ანუ მინისერიალები რა. 3 ან 4 სერია, 3 ან 4 ფილმი როა ხოლმე ეგ. შიმშილის თამაშები. დივერგენტი. სამეფო კარის თამაშები. ზომოდ. რომელსაც აი ყოველთვის გამოვარჩევ. და რამეთქვა მულტფილმი კიდე. მულტფილმი მიყვარდა ხოლმე ბემბი, მაგრამ ყოველთვის ვუყურებდი დედა რო ეღუპებოდა იმის შემდეგ. იმიტომ ძალიან საშინელი ემოცია იყო ხოლმე ის მომენტი. დედას რო ეძებს ბემბი. მიყვარს და უჩვენებზე თუ ნახავ. როგორ არა? ნახე. ქართული მულტფილმებიდან ხშირად რომელიც გადიოდა ხოლმე წუნა და წუწუნა და ეგეთი ისინი. მაგრამ რა თქმა უნდა იმ პერიოდში უფრო ფერადი იყო ხოლმე დისნეის ისინი და იქნი მოგწუნა ხოლმე რა და. ეხლა რა ვიცი. ეხლაც ალბათ მაგებს გამოვარჩევ, იმიტომ რომ კი ბევრი კაი მულტფილმი გამოდის და რაღაცა, მაგრამ ის ძველი რაღაცაით გიყვარს. და ჩემს საყვარელი ძველი მულტფილმი გითხრა. მიდი აბა და დაწექ თორე ბეჭები გაქვს. ეს ცოტა კოც. ხო. აი მოყორწა. შენ რომ ბიჭი ყოფილიყავი, რა გერქმეოდა შენი აზრითო? რატომღაც მგონია რომ უნდა მათე მერქმეოდა. ჩვენს მიშვილს აქვია მათე და გვარიდან თვლით მათე უნდა მერქმეოდა.
დედილო ბათეს ხო მეძახო ბათე ბიჭიო. არ ვიცი, ეგ ისე ვთქვი რა გვარიდან გამომდინარე თორე არ ვიცი ნამდვილად რა ვიცი. ვინა? ნიკა? რა ვიცი, შვილო, თავარია ვალი კვარდა ეგ. რომელ ქვეყანაში იმოგზაურებდი და რატომ? კორეაში. იმიტომ რომ რატოღაც მომწონს მაგთი რაღაცნაირები არიან, ანუ რა ვიცი რანაირები არიან, მაგრამ სერიალებიდან გამომდინარე, სერიალებში სულ ხედავ სისუფთავეს, პატივისცემას ერთმანეთის მიმართ. აი, რაღაცაც მე ვანიჭებ რაღაცა უპირატესობას ურთიერთობაში, ასეთ რაღაცებს, აი, სისუფთავის მიმართ ყველა სერიალში რაღაცა ისეთი დამოკიდებულება ჩანს რა. და რატომღაც მგონია რომ ძალიან კარგი უნდა იყოს. ოღონდ ეკოცნება. რომელი გეჩენია ცხოველი თუ ფრინველი? ანუ რომელი უფრო მიყვარს? ორივე ერთნაირად მიყვარს. ყველა არსება, მართლა ყველა არსება შემიძლია აი ქუჩაში ნებისმიერ არსება ეჭიროს და მოვეფერო. მაგრამ წინეზეც გითხარით რამდენიმე ვიდეოს იქით, რომ ანუ ამ ბოლო ხანებში ვაკვირდები, რომ აი ლეკვიც რო შემიძლია ესე ჩავეხუტო და შევჭამო, აი კატა მიყვარს უზომოდ. კატის ნაირად არც ერთი ცხოველი, არც ერთი ფრინველი არაფერი არ მიყვარს. ყველა მიყვარს, მაგრამ კატა განსაკუთრებით. რა არის შენი სასაცილო ისტორია? ანუ მოუყვე? ხო. აი მე რა ვიცი, ძალიან ბევრი გადამხდენია სასაცილო ისტორიები. ერთ-ერთი მოყოლი, ყველაზე კარგი ვარ. რა ვიცი, რომელი მოუყვე, რომელი მაქვს თქვენთვის მოყოლილი? ის ბურთისა გაქვთ მოყოლი. რომელი ბურთის? ბურთი რა მოგივიდა თვითონ ბურთი და არა. ბურთი. სასაცილო ისტორია. ძალიან ბევრი მახსენდება, მაგრამ ამავდროულად ამ წუთას არაფერი არ მახსოვს. ყველაზე რა ერთ-ერთი სასაცილო რაც უკვე დიდობაში გადაგვდა, უცბად რაც მომივიდა ხა თავში, უნდა მეკითხე ხა ნინოსთვის, რომელი პერიოდის ამეთქი, მაგრამ აღარ მკითხეთ. მე და ჩემმა ბავშვობის მეგობარმა, კლასელმა და ქალმა ჩავაბარეთ ერთად ერთ სასწავლებელში, ერთ ფაკულტეტზე. მე უბრალოდ მეორე კურსიდან მოუწია მას გადასვლა სხვა ფაკულტეტზე. რაღაც მიზეზების გამო რა და როდესაც პირველ კურსზე ვიყავით და ხო იცით მაშინ მაინც სოფელი და რო ჩადიხარ უფრო რაღაცა დაბნეული ხარ უფრო დამფრთხალი ხარ რაღაცა და უკვე ესეთი პერიოდია რომ ნენელა ვეჩვევით ყოველდღიურ სიარულს ყოველდღიურ განრიგს გეგმას ერთად დავდიოდით ერთად მოძრაოდით და იმ პერიოდში სანამ სეულში ვსწავლობდი, სეულ მაქვს დამთავრებული და სანამ სეულს აშენებდნენ იმ კორპუსს 3 წელი ვისწავლეთ რუსთაველზე. და ბოლო წელს აშენდა სეულ და გადავალთ და იქ დავამთავრეთ უკვე ბოლო 1 წელი. რუსთაველზე მეტროს გადმოსწრივ იყო შენობა, იყო რა ეხაც არის და ბოლო სართულზე იყოს ქონდა სეულს დაკავებული ეს აუდიტორიები და ოთახი. და გვიზარებოდა ხოლმე ყოველთვის ზემოთ ასვლა და მიწის ქვეშ გადმოსვლა. რაღაც მომენტში დროს ვკარგავდით, ეგეც არის და ძალიან ცუდი ჩვევა გავაკეთეთ. მქონდა რომ ცუდი ჩვევა იმის მერე მეშინია კი რა არ ვაკეთებ. მქონდა ბევრჯერაც მითქე რომ გზის გადაჭრა არ მიყვარს, თუ ზებრა არ არის და ზოგადად ესე. ხო და გადმორბოდით უცბად ჩქარ-ჩქარა მე და ჩემი და ქალი ნათია და ანუ გავჩერდით რა ისე იმით გადმოვედით. წესების დაცვით გაიხედე, გამოიხედეთ რაღაცა და აქეთ ხარისხვა აქეთ მიდიან და იქიდან მოდიან, ანუ მომხრივი ხუა და შუაში გავჩერდით და იმდენად ველოდებით რომ გაიარო და იმდენად უკან გაიწია ნათია რომ მანქანამ გადაუარა ქუსლებზე. ეტყობა კი არა ძალიან არ გადაუარა, აი რაღაცნაირად და ანუ რო გადავირბინეთ ეს გზა და ვაიმე უფეხები მტკივაო და რა გჭირს მე? აი ხა ხო სასაცილო არ არის სისულელე საუყვები, მაგრამ რაც ჩვენი აი
ჩაკუნტულებმა ვიცინეთ. იქვე შუა გზაში გადავედით და რა გჭირს მეთქი და გოგო მანქანამ უკან გავიწიო და მანქანამ უკან ქუსლებზე გადამიარა. ნუ რა ნახეთ, არაფერი არ აქვს, გაწეთლებული ქონდა უბრალოდ. ანუ არ გადაუყარა. გადაუყარა, მაგრამ თლათ არა და ესე იგი, აი ვეღარ ვდგებოდით რა. რა იყო სასაცილო მან და ეხლა ან რა არის მე რო გიყვებით თქვენ. მაგრამ აი მუცელი გვეჭირა ხელით ისე დღეში ჩავწვიდით და ძალიან ბევრი მაგისთანები მოგვივიდა სწავლის პერიოდი ძალიან მაგარი. ეს რა იკითხო? ვინ გინდა რომ გყავდეს ცხოვრების ბოლომდე? ანუ ვინ რა? ადამიანი რა? ან ადამიანები? ანუ სანამ ვიცხოვრებ, ვინმე რომ მყავდეს გვერდზე? აი ხა შენ წარმოვიდგინე გიდგენია ეგ კითხვა. აი ხა რომ მე შენ შეგეკითხო, ნინო, ცხოვრების ბოლომდე ვინ გინდა რომ გვერდში ყავდეს სულ, დედა თუ მამა? იოანე თუ ბარბარე? ანუ ერთს რო გარჩევინებდნენ? არა. აბა საჩე რა სისულელი ეხსა ჩამოთვალ, ანუ სულოც რო თქვა რომ შენ იოანე ბარბარე მამა დანარჩენი? ყველა ვისაც ვიცნობ თქვი. ყველა შვილი. მე ვიკითხვა რომ ჩაგაზი. და ბოლო მე-11 კითხვა. საყვარელი საჭველი მართლა ბოლო ეხა მომშვიდება და ჩავა. შენი ეს რა ჩემი საყვარელი საჭველი? ყველაფერი. იცის ბავშვ. აი ვერ გამოვხატავ მართლა რომ ვაიმე ამაზე ვგიჟდები. ვაიმე ეს როგორ მიყვარს? ყველაფერი მიყვარს. მეც. ყველაფერი მომდომებია. ის სიტყვაზე რაც დღეს მომდომებია, ხვალ შეიძლება პირი არ დავადო. რა ვიცი, ეგ ვერ გამოყო. ყოველ შემთხვევაში ვაიმე ეს როგორ შაშებით რავი, არა. ყველაფერი მიყვარს, ყველაფერს ჭამ, რაც დადის, რაც მოძრაობს, რაც არ მოძრაობს იმაზე. ესე. ცოტა მეტი კითხვები რომ დაგესვა, ცოტა უფრო კარგი იქნებოდა. უბრალოდ აღარ მოიფიქრე. ხო, ისე სოფომ მანიკური წაისიო და არ გავიცალე ზედვე გადავიტარე. ხო და ეხა ჭურჭელი უნდა მერეცხა და არ დავრეცხე, რადგან გამეცლებოდა. დავტოვე ერთი ხვალე დავრეცხ სადღამეჩქა. ვაიმე, ზეგ სამსახურში მიდიო ხალხანო. ზეგ სამსახურში მიდიო. თამაქსული ხა მე წავიდე კარგა გავიშო. მე რა ხომ ჩამიწექი რა. ეხლა ჩავთავ მას სერიალს და უყურებ სანამ დავწევი. იცი რომელი რა ჩადაიც რა ქვია? კორეული რა თქმა უნდა. ანუ სხვებიც ძალიან ბევრი მომირჩია, ბევრი რაღაცა სხვადასხვა სერიალი. ზოგმა რუსული, ზოგმა ის, ზოგმა ის და ვერ ჩავდე ვიპოვე, მაგრამ ვერ დავუდე გული. რატომღაც მინდა ისე მომსაყვარლობის ყურება და თუ ვიცოდი რა ქვია, რა აზიარავა რა ქვია, არ მახსოვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც დაიწყო ძალიან საყვარლობა არის პირველი სერია მოვჭი და 12-ია სულ. ამიტომ ეხლა წავალ, ჩაის ავიდუღებ, ამოვიტან, არ მინდა ჩაი თუ მინდა. კაი რა ვიცი მოვიფიქრე. დავჭიდები და ის ვუყურებ ერთ სერიალს მაინც სანამ დილის დრო მოვა. ეგრე. ნინო დილის დროა ნინო დაიძინე ნინო. მომეცეკ. შადე ჩავდეიქე. მე ჩადე დალაგებული. გაუშვი. დალაგებული იქნება, ხვალე რომ მე დავალაგე. ეს ჩავთა? მანდალაკია.
mode. ასე. ასე რატო ესე გადაღეღილი? Music mode. Bluetooth mode. რა შეიძლება? ეს მოვჩავს, всё? So, ნახოთ რა არის. აითოს. ხალათის კუთხით გავწევთ. არა, ქონდა ეგ რაღაცეები? არა, ქონდა. რა ვიცი, დიდად გაიწმინდა მეთქი. ვერ გეტყვება ეს რა არის. შენი მაიკით გავწმენდა. თეთრი. ანუ ეს არის მთვარე ამისის? ეგ მფარე არის. დიდი რო არის თვითონ რაც პირველი რაზეც. ხო. ეგ არის ფერადები რა ჩანდა. ეს არის ვარსკვლავები? ხო, ეგ ვარსკვლავი. ანუ სამივე სხვადასხვა ის არის კი არ ვიცი, კი აზია რა. რა ვიცი, რით ვერ გაიწმინდა. ძალიან საყვარლობა. всё, ნახოთ. მე მგონი რომ არა. ნახოთ. კიდე აქ იქნებ ქონდა. არ ქონდა. რა ვიცი, აქამდე რით ვერ გაიწმინდა. აბა, კარგად. აქ ისე ვის რაღაცეები, აშკარად თვალი დაგვიბნელდა. დავედი, აბა, და აბა, ხო, კარგად.